თბილისის სამხრეთით 40 ვერსის მანძილზე მდებარეობს მოზრდილი სოფელი მარავდა. 300 წლის წინათ ამ სოფელში ცხოვრობდა მოხუცი აზნაური ხერხეულიძე, ერთგული მოყვარე თავისი ქვეყნისა და მხურვალე მამულიშვილი. ცოლად ყავდა ყოვლად ღირსეული ქართველი მანდილოსანი. მათ 9 ვაჟი ჰყავდათ. 9 ძმანი ერთი მეორეზე უკეთესი ვაჟკაცები და მამულიშვილები დადგნენ. იმჟამად სპარსეთის ტახტზე იჯდა შაჰ აბასი, რომელსაც გულში განსაკუთრებული მტრობა ჰქონდა ქართველთა მიმართ. შაჰს მრავალი ჯარი ჰყავდა, გაწვრთნილი და გამოცდილი ლაშქრობაში. დაიპყრო ბევრი ქვეყანა და ბოლოს საქართველოშიც შემოიჭრა. ქართველთა ჯარი მას თბილისის მახლობლად მარავდის სამხრეთით დაუხვდა. ატყდა საშინელი ბრძოლა. 3 დღის განმავლობაში სისხლი შეუწყვეტელ ნაკადულებად დიოდა. თუმცა სპარსელები 1000 მეტნი იყვნენ, მაგრამ მათ 3 დღის განმავლობაში ქართველ ჯარს ფეხი ვერ მოაცვლევინეს, რადგან ქართველი მეომარნი თავგანწირვით იბრძოდნენ სამშობლოს დასაცავად. მეტადრე საოცარ უშიშრობას, სამაგალითო ვაჟკაცობას და საარაკო თავდადებას იჩენდნენ 9 ძმანი ხერხეულიძენი, რომელნიც ერთად ხარდამხარ ებრძოდნენ მტერს. მათ სპარსელების არაერთი იერიში უკუაქციეს, არაერთხელ აქნევინეს ზურგი მტერს, მაგრამ მეოთხე დღეს სპარსელებს ახალი ჯარი მოეშველა და დაღლილ დაქანცულმა ქართველთა ლაშქარმა ვეღარ შეაკავა მტერი. ამ საშინელი წამის დროს ძმანი ხერხეულიძენი არამც თუ არ შედრკნენ, არამედ ლომებად იქცნენ და უფრო მომეტებული თავგანწირვით იბრძოდნენ. მათ გადაწყვეტილი ჰქონდათ, ან გაემარჯვათ, ან ბრძოლის ველზე დახოცილიყვნენ ყველანი. და რადგანაც ქართველმა ჯარმა ვერ გაიმარჯვა, თავდადებულნი ძმანი ზედ შეაგდნენ მტერს და თავისი გმირული სული დალიეს ბრძოლის ველზე. ხალხის თქმულებით, მათი დედაც ბრძოლის ველზე იმყოფებოდა. ამხნევებდა მათ და როცა ერთ მის ვაჟს სასიკვდილოდ დაჭრილს ქართული დროშა ხელიდან გაუვარდა, აიღო დროშა და მეორე შვილს გადასცა ხელში. და ასე იქცეოდა, სანამ უკანასკნელი შვილიც არ დაეცა ბრძოლის ველზე. ბოლოს კი თავადაც დროშით ხელში დაასრულა სიცოცხლე დაუნდობელი მტრის ხელით. მადლიერმა ქართველებმა 9 ძმის ცხედრები იპოვეს ბრძოლის ველზე. თითოეული დიდი მოწიწებით დამარხეს ცალ-ცალკე მწკრივად და დაადეს 9 დიდი საფლავის ქვა, რომელიც დღემდე დაცულია. გამოიწერეთ ჩვენი არხი, ნუ დაივიწყებთ ჩვენს ისტორიას. გვახსოვდეს რანი ვიყავით. მოიწონეთ და გააზიარეთ ეს ვიდეო, რათა ყველამ გაიგოს ამბები საქართველოზე.